თუ დღემდე თვლი, რომ ქრიდავენტუსი არის მეფე ციტრუსების, მინდა გითხრა, რომ კარგი ციტრუსი არ დაგიტესტავს. ერთი აცუნამოს დავასახელებ მინიმუმ, რომელიც ავენტუსს მირჩევნია, მაგრამ დღეს ბოდიჩი აზარზე ვილაპარაკებთ, რომელიც საოცრებაა. ამაში არის ანანასი, როგორც ამაში, მაგიტო შევადარე ეხა ავენტუსს, ოღონდ აქ ანანასი არის ძალიან ნატურალური, არა მწიფი ანანასი, ესე ვიტყოდი, საოცარი ბერგამოტი. ამაშიც ცოტა ხილია, ოღონდ ოდნავ წაკრევს როგორც ავენტუსში და აი ეს ხის ნოტები, რაც ავენტუსს აქვს, აქ სულ სხვა არის. ეს არის სუნამო, რომელიც დასხმიდან ბოლომდე არის ნატურალური, თავიდან ბოლომდე ხარ ბედნიერი, გსიამოვნებს და რასაც მე ავენტუსში ვგრძნობ, ბოლოსკენ გაფუჭებულ ციტრუსულ ტყავს, ამაში მსგავს ვერაფერს ვერ ნახავთ. ეს არის ბოდიჩია, ეს არის აზრაკი, აქ არის ძალიან ნატურალური კომპონენტები და ეს არის საოცრება.